გაბედეს ქუთაისის ორგანიზაციის წევრებს სააპელაციო სასამართლოსთან არციის ჩატარების საშუალება არ მისცეს. „ვერ შეგვაშინებთ ყველას, ვერ დაგვიჭერთ“ ლოზუნგებით არციის მონაწილეები იმ აქტივისტებისთვის ცდილობდნენ სოლიდარობის გამოხატვას, რომლებიც თბილისში პროტესტის დროს ზებრის გადაკვეთისას დააკავეს. სიტყვიერი უთანხმოება სასამართლოს დაცვის თანამშრომლების მოთხოვნას შენობიდან 20 მეტრის მოშორებით არციის ჩატარების შესახებ მოჰყვა. მათივე თქმით, კანონის მიხედვით აღნიშნულ ლოკაციაზე რაიმე სახის აქტივობის განხორციელება მოქალაქეთა გადა ადგილების შეზღუდვას იწვევს. არციის მონაწილეები დაცვის თანამშრომელთა მოთხოვნას ხელის შეშლის მცდელობად აფასებენ. არ უგძალა, ბატონო. შეკრებების და მანიფესტაციების შესახებ კანონის მეცხრე მუხლის თანახმად სასამართლო შენობიდან 20 მეტრის მოშორებით შეგიძლია ჩაადას. შენობაში ითვლება ესეც, ბატონო. შენობაში ითვლება ესეც. რა კანონებს გამოსთასმით ხო, თუ რა გინდათ რა. ბატონო? აი, აკვირდები. შემოსასვლელია ჩემი სასამართლოსი, რომელშიც შემოდიან მოქალაქეები. მიიწია ცოტა და ჩაატარეთ. მიიწია ცოტა და ჩაატარეთ. თქვენ მიიწევით, იმიტომ რომ გვაქვს თქვენი მოქალაქეები, იმიტომ რომ გინდათ წვირილი გამოიწვია. მიიწია მადლობა. მოქალაქეებს შეუშალეთ სასამართლოს შეშლა. ხელი ვის? ო, ეხლა კონკრეტულად ვიჩამო ვინგიჭრა. დღეს ახლა არ მოდა გადავიდეთ ვერ ეგ წამოგავიდიო. რეჟიმი რო აგონიაში არის შესული, უკვე ყოველდღიურად ტკისება და აი სასამართლოს ეგრეთ ერთი მისი დამაცადეთ. ეგრეთ სასამართლოს მცველები, ხელის ბიჭები, ჩვეულებრივი სასამართლოსი გამოდიან და მშვიდობიან საპროტესტო აქციას 5 წუთი ან პერფორმანსის სახით უკრძალავენ გაბედეს წევრებს, რაც არის კანონის დარღვევა და პირდებით ბიძინა ივანიშვილს, რომ მისი ხელისუფლება მალე დასრულდება და ესეთი პოლიტიზირებული სასამართლო აუცილებლად დარჩება წარსულში. ცდილობენ ზუსტად ესეთი პროვოცირებებით მოახდინონ და დათრგუნონ ახალგაზრდები. ჩვენ ძალიან კარგად ვნახეთ, არა მარტო ეს გამოხტომები ყოველკვირეულად მერია იქნება, თუ სასამართლო ადმინისტრაციულ ჯარიმებს უწევს ადგილობრივი თვითმართველობა, რომელსაც აправოს უკვე შემდეგ სასამართლო. ყოლება ჩვეულებრივი, იმიტომ რომ შეგვიშალონ ხელი, დღეს ჩვეულ არის თბილისში ჩვენი მეგობრების ზებრაზე გადასვლის გამო დაიჭირეს, დააჯარიმეს და სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. ჩვენ გვინდოდა სოლიდარობა გამოგვეხატა, სულ მაქსიმუმ დაგჭირდებოდა 5 წუთი და რის საშუალებასაც არ გვაძლევენ აი ეს ადამიანები და ესენი ანუ ამხრივ არაფერს არ წარმოადგენენ, ამათ აქვთ უბრალოდ დავალება და გვეუბნებიან აბსურდულ რაღაცებს, რომ ვითომ ჩვენ ვარღვევთ კანონს და 20 მეტრი უნდა ვიყოთ დაშორებული სასამართლოდან. სასამართლოდან 20 მეტრითაც ვართ დაშორებული და დაჟე უფრო მეტითაც და ახლა თურმე სასამართლოს ღობესაც უნდა დავშორდეთ 20 მეტრით, საიდანაც არაფერი არ ჩანს და იქ ქუჩაში გავაკეთოთ აქცია თურმე. კარ მოქცეს აქციის ჩატარების საშუალება, როცა 2 თვის წინაც ზუსტად აქონდა აქცია, მაშინ არ ვთქვიათ არაფერი და თურმე ეხლა გამოვიდა კანონი თურმე რომელიც ყოფილა, რომ 20 მეტრით უნდა მოშორდეთ. თან თვითონვე ამბობენ, რომ შენობას უნდა მოშორდეთ და შენობას მოშორებული ვართ. ეხლა მე გადაგათქვეს, რომ აი ღობეს უნდა მოშორდეთ და სად ღობის იქეთ ძაჯვერედინი არის და გზა არის, წყალი არის და შუა გზაში ხوار გავაკეთეთ აქციას. მე ჩვენს დაგვიჭერენ ალბათ გზის გადაკეტვის როგორ ჩვენი მეგობრები ზებრაზე ინტენსიური გადასვლისთვის დააჭერეს და დღეს აქვს სასამართლო თბილისში.